ჩემი ყოლის მამაობი არა თვითონვე უნდა მისულიყო იმ აქციის მონაწილეებთან სექსუალური ეთიკი მოაქვს იმათთან თვითონ მამაობი უნდა მისულიყო ის ხალხი კი არ მოგავიდა თვითონ უნდა მისულიყვნენ და იმათ უნდა ეთქვა რო თქვენ ASNC და დატოვოთ ეს ტერიტორია ხალხი კი არ უნდა მიექციებინა და სკამებით და დუბინკებით კი არ უნდა ეულო ეგ მამაობი არ არის ჩვენ მაგაც ახსარებას ვაძლევთ და ეგენი რა შედეგს გვაძლევთ რა შედეგი რო მამაო იწვის ურაო და სკამებით გაიქცევა და მიდი ბიჭო დახუცო დაჭერიო მოკალი ჩაფულო ეგ მამაო ხა ეგ მამაო არა ეგ უნდა დაისარგო მაგრად უნდა დაისარგო მაგრად მე ეგეთი მამაო არა ეკლესიიდან მოდის ეს ყველაფერი ეკლესიიდან აი წიგნები ვისაც აქვს რა კითხული ეს პიდარასტობა და ის ყველაფერი მოდის ეკლესიიდან ძველი დროინდელიდან ეხლა კი არა რო ეს ისინი რო გობუქრობა ხალხი მივიდნენ ნახონ აი კითხონ ისტორია გაარკვიონოს გაიგო რა ხდება იმათ თავიანთი გაჭირვება ზეყოფა გამიგეთ აი ესეა ეგ უნდა გაიგო სამხარ თქვენ აქ აქციაზე არ ხართ მოსული ესე სამი აქციაზე თავარ მოსული და სემჩკასაც მიდი ორივე ერთად ჯერ თვითონ ის გამოვიდა ბეძინა ივანიშვილმა თქვა რომ უნდა ჩაატარო დემოკრატია არის და ყველაფერი უფლება აქვს ყველა ჩაატარო ხვა კაცმა და რაღაც რა უნდა